მოგესალმებით ყველა შემომეგობრებო ვიდეო ლესონზე, მე ვარ მიშო და დღეს მე ვაგრძელებ ასე თქვა თქვენთვის ისეთი საიტების შემოთავაზებას, საიდანაც სრულიად უფასოდ და უპრობლემოდ თქვენ შეძლებთ ნებისმიერი თქვენთვის სასურველი თამაშის გადმოწერას. მოდით გავხსნათ ნებისმიერი ბრაუზერი და გადავიდეთ საიტზე, რომელსაც მე დღეს თქვენ შემოგთავაზებთ, რომლის სახელწოდებაც არის pctorrent.net. რა თქმა უნდა, ამ საიტის ლინკი იქნება ვიდეო აღწერაში მითითებული, მეგობრებო, იმისათვის რომ გაგიადულდეთ ასე თქვა საიტზე გადასვლა. ისევ და ისევ საიტი არის უშვილოვანი, არ გაიკვიროთ მეგობრებო, მე ეს უკვე წინა ვიდეო გაკვეთილებში ვახსენე, რომ ყველა თითქმის 100% ასე ვთქვათ ტორენტ საიტებიც არის რუსული წარმოებისა. როგორც ხედავთ, საიტს გააჩნია ძალიან მარტივი მენიუ, მეგობრებო, თამაშები აქ განლაგებულია როგორც ჟანრის მიხედვით, ასე ვთქვათ, ასევე წლების მიხედვით, იწყება 2000 წლიდან და მოდის 2018 წლამდე. მოდით ავირჩიოთ მაგალითად წლების მიხედვით და ავირჩიოთ მაგალითად 2004 წლის თამაშები. როგორც ხედავთ, აქ ეგრევე ყრის მეგობრებო, 2004 წელს გამოსულ ყველა თამაშ ნებისმიერ ჟანრში. Да, вот это მაგალითად გადმოწერეთ იგივე Prince of Persia Warrior Within-ი. ეს არის გენიალური თამაში მეგობრებო, რომელიც გამოუშვა Ubisoft-მა. ქვემოთ ჩამოვდივართ, აქ ხედავთ მეგობრებო, პატარა ასე თქვათ screenshot-ებს, ასევე ხედავთ trailers HD ხარისხში, ხედავთ მონაცემებს, როგორც ხედავთ და ხედავთ torrent-ის გადმოსაწერ ასე თქვათ graphas. აქ არის ორი გადმოსაწერი graph-ა, ამ ქვემოთ graphas მეგობრებო არ დაუჯეროთ, ეს არის სარეკლამო ბანერი, რომელიც ასე თქვა დაჭერისა და გამოყენების შემთხვევაში თქვენ კომპიუტერზე დაყენდება რამოდენიმე სახის ვირუსული პროგრამა და ამავდროულად ბრაუზერი ამიგო. აქ თქვენ უნდა დააჭიროთ ან მეგობრებო SketchUp-ის MediaGet ან SketchUp Torrent. ამ შემთხვევაში ჩვენ ვიყენებთ მხოლოდ Mu Torrents, ამიტომაც ვაჭრობთ Torrent ფაილის გადმოწერას, მინახავთ სასურველ ადგილას და ვაწვევით Save-ს. ხოლო თუ თქვენ იყენებთ MediaGet, უნდა დააწვეთ SketchUp MediaGet. ამის შემდგომ როგორც კი ჩვენ Torrent-ს ასე თქვა მეგობრებო გადმოვწერთ, შეგვიძლია უკვე გავთიშოთ ბრაუზერი და შევამოწმოთ მუშაობს თუ არა ამ კონკრეტულ საიტზე ასე თქვა Torrent ფაილები. ამისათვის კი მხოლოდ საჭიროა ჩავრთოთ ჩვენი Torrent-ი და გავუშვათ ეგრეთ წოდებული თამაშის გადმოწერის პროცესი მეგობრებო. ჯერჯერობით როგორც ხედავთ Torrent-ი ამოწმებს ამ ასე თქვა ფაილს, არის თუ არა ეს 100% სერვერზე დატვირთული და ამოწმებს ვირუსებზეც. როგორც კი გადმოწერას დაიწყეს მეგობრებო, ეს არის ერთადერთი იმის ნიშანი, რომ საიტი მუშაობს 100% გამართულად, არ არის მასზე არსებული ფაილები დავირუსებული და თქვენ შეგიძლია დაელოდოთ უკვე 100% ასე თქვა 100% როდესაა ეს გადმოწერის პროცენტი 100%-ამდე და შემდგომ უკვე დაიწყოთ დაყენების პროცედურა, რომლის შემდგომაც შეგიძლიათ თქვენი საყვარელი თამაშის მისიების შესრულებით ისიამოვნოთ. დღეისათვის კი სულ ეს იყო რა თქმეთით უნდა დამესწავლებინა. თუ რაიმე შეკითხვა გაგიჩნდებათ, დაწერეთ კომენტარებში ან მომწერეთ Skype-ში. Misho 1207.